მოგესალმებით ყველას. მინდა გელაპარაკოთ 11 და 12 მაისის ფასდაკლებაზე, ანუ ეს რიტუალი კეთდება 11-დან 12-ის ღამეს და 12-დან 13-ის ღამეს. მხოლოდ ამ ღამეს, აი ესეთი უნიკალური, ძალიან ლამაზი თილისმა ფოტოიდება ნახატებით, ყველაფრით. ეს თილისმა სასიყვარულო ურთიერთობისთვისაა, ეს თილისმა აბრუნებს წასულ ადამიანებს, ეს თილისმა აშორებს მესამე პირს, ეს თილისმა გაძლევთ საშუალებას, რომ გააღვიძოთ ადამიანში მიძინებული გრძნობები. ან დაუბრუნოთ ის გრძნობა, რაც იყო ადრე თქვენს მიმართებაში, თუ ის გაცივდა. გამოყავს კონტაქტზე თუ ხართ დაბლოკილი. ხსნის ფინანსებს, ხსნის წარმატებას, წინსვლას, ფინანსების მოზიდვას, ბარაქას, ბედს, ბედის წერას. ეს თილისმა გაძლევთ საშუალებას, რომ გაიკეთოთ დამცავი ყველა ნეგატივისგან, ყველა ჯადოსგან და ყველა ზემოქმედებისგან. ეს თილისმა მზადდება 10 დღეში, მე-11 დღეს აქტიურდება. გააქტიურებიდან 2 დღეში იგზავნება თქვენთან, მიღებიდან 5 დღეში შედის ძალაში. ამისთვის არის საჭირო ფოტოსურათი დაბადების წელი, თვე, რიცხვი და სახელი. გამომიგზავნეთ პირადში, იჩქარეთ, რაოდენობა შეზღუდულია.